Зурабадеш узе саертащорисо зебина гамоцхадебам. Тавари прокуратура Интерполис Тбилисис биурас дгис боломде шуамдгомлобис эрилит мимартавс. Ромлис саппудзолзе саертащорисо полициури уцхабис мтавари штабинис генералури самдивно сакартвелос иустициис ყოფილი министрис цител циркулярши мокцевис самартлебрив мхарезе имжелебс. Цинасари информациит Зурабадешули унгречи имқопеба. Плопс туара дазустебул информация сагамоцзебо уцхеба миси адгилсамқопели шесахеб да ра шемтхеваши мохтеба Адеишулис экстрадиреба. Бекабарамидзис репортажи нахет მთავარ გამოშვებაში. Მიმართ მიდროჩორვაზე ცივილიზებულ ადამიან თბილისში, როგორც კი ჩამოვა, შევხვდები ყველა არსებობს საერთაშორისო ხელშეკრულებები, სადაც გაწერილია ექსტრადიციის სამართლებრივი საფუძვლები, ასევე უარის საფუძვლები. წინასწარ განსაზღვრა, თუ რა საფუძვლით შეიძლება თქვას თეორიულად, რომ წარმოვიდინოთ უარი ქვეყანა მე შეუძლებელია, ეს შესაძლებელი გახდება მას შემდეგ, რაც შესაბამისი საექსტრადიციო მასალები მიეწოდება კონკრეტულ ქვეყანას, სადაც ზემნილი პირი იმყოფება. შემდეგ უკვე ეს ქვეყანა განიხილავს სამართლებრივად, რამდენად შესაბამისია ჩვენს მიერ წარდგენილი მასალები საერთაშორისო ხელშეკრულებით დადგენილ მოთხოვნებთან და მიიღებს გააცხადებას. თეორიული უარი საფუძვლები არსებობს, რა თქმა უნდა, ხელშეკრულებებში ეს გაწერილია, თუმცა ისევ და ისევ მინდა აღვნიშნო, რომ კონკრეტული ქვეყნის კონკრეტული ცენტრალური კომპეტენტური ორგანოს გადასაწყვეტია, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ექსტრადიციასთან დაკავშირებით. პოლიტიკური დევნა ცალსახად სახეზეა, უშუალოდ ადეიშვილი რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს მისი საქმეა, მაგრამ პოლიტიკური დევნა ამ ქვეყანაში არსებობს და მე მოგიყვანეთ მაგალითები ამისი. ამდენი პოლიტპატიმარი მსოფლიოში არც ერთ ქვეყანაში ერთადაღებული არ არსებობს, რაც არსებობს, რაც დაამტკიცა სამარცხვინო ფაქტი პარლამენტმა, რომ ყავს ეს საქართველოს, ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ასეთი გადაწყვეტილებების შემდეგ არც ევროკავშირში, არც ნატოში ცხადია ჩვენი შესვლა პრაქტიკულად გადაიდო, სწორედ ამდაგვარი ქმედებების გამო რეალურად. Да, ай ეს არის სწორედ ის, რაც ჩვენ ლაპარაკობდით ამ ხნის განმავლობაში, რომ ეს იქნებოდა შურისძიება, პირადი ანგარიშწორება, რასაც ახორციელებს ივანიშვილის მომსახურეობის ბიურო.